25-ის დასახლება ეს ტერიტორია. აქ არის ძალიან დიდი რაოდენობით მარგანეცი. ყველაზე კარგი ხარისხის ნედლეული, რაც მოიპოვება, უმეტესობა არის აი ამ 25-ის ტერიტორიაზე და კოოპერატივები საერთოდ რო ზიდავენ მარგანეცს, აი ჩვენ ნოფსე ვმუშაობთ იქ მძიმე ტექნიკის სარეცხებზე, რო ვეკითხებით ამდენი მარგანეცი რო შემოდის, ამდენი დატვირთული მანქანები და სინოტრუკები, საიდან მოდიხართ 25. აგერაც აქაც ხდება ახლა უკვე ფაქტი აგერ არის, რომ ვითომ ეზოს ამუშავებენ, სინამდვილეში ხდება ნედლეულის ამოღება, აგერ დასაწყობებული ნედლეულიც არის, მარგანეცი არის დასაწყობებული და სავარაუდოდ კოოპერატორები წაიღებენ ამას შემდეგ და გაუკეთებენ რეალიზაციას. რა მდგომარეობა და ხალხს უჭირს უკვე ისე, რომ თავის საკუთარ სახლს უთხრის ძირს აქანა გვერდზე, ხო ხედავთ რა მდგომარეობაა. რომ შეიძლება ეს კორპუსი ახლა მართალი არავინ ცხოვრობს, მაგრამ ჩამოინგრეს და ეს კორპუსიც დააზიანოს. სრულიად შესაძლებელია ეს, მაგრამ უჭირთ ხალხს, შეხედეთ ახლა რანაირი ბინებია და როგორ სახლებში ცხოვრობენ ხალხი. ეს გაჭირვების არის, ეს დალხინების არ არის აქ რაც ხდება. ესენი ახლა ამას კაპიკებზე მიყიდიან კოოპერატორებს, იმიტომ რომ კოოპერატორები ამ წუთში აკრძალული აქვთ მუშაობა და არ უნდა იმუშაონ წესით, იმიტომ რომ ქალაქს აქვს ძალიან დიდი კრიზისი და ასეთ სიტუაციაში არიან მაღაროელები და გაჩერდა წარმოება მთლიანად და აი ამის ფონზე ესენი ახლა კუსტარულად ასე ამუშავებენ ადგილობრივებს და იყიდიან ამათგან მერე იეფაშებში, რა თქმა უნდა, ამას ნედლეულს და შემდეგ თვითონ გაუკეთებენ რეალიზაციას. ეხ ეს არის მომავალი მუშაობის გეგმა ზუსტად, აი ასეთი პროცესით უნდა გაგრძელდეს ღია კარიერული წესით დამუშავება და ამოღება მადნის და შემდეგ რეალიზაცია. აი ეს არის, აი ასეთი, აი რა ფონიც არის ეხლა, ნახეთ რანაირი სიტუაცია არის. როგორი რელიეფი არის, დაზიანებული ინფრასტრუქტურა სულ საერთოდ და არ ვიცი, ეკოლოგია და გარემო რა მდგომარეობაშია კი ხედავთ.